არ დავასრულო საუბარი? აი ფილმებთან და განწყობებთან დაკავშირებით არა და ფილმებთან განწყობა რა შუაშია, აი ჩემი დამოკიდებულება არ უნდა ვთქვა, ან იმ ადგილას რატომ ვიყავი, ან როგორ განწყობაზე ვარ. როცა მე დამიჭირეს, თვითონ ეს პოლიციელები მაძალებდნენ, რომ სხვადასხვა გვარის მეუბნებოდნენ, რომ არა ეს დასახელე, არა ეს ორგანიზატორად და ანაირად უნდა დამსახელებია, რომ როცა არ არსებობს. თუ მაინც და მაინც კაი დავასახელებ ორგანიზატორს და რავი თუ გსურთ დაიჭირეთ. ეს არის ირაკლი კობახიძე. მოკლედ შესავალით მინდა დავიწყო, ვინაიდან წინა სასამართლოზე არ მომცეს საუბრის საშუალება. და ერთ-ერთი მიზეზი რატომაც მე 6 დღეა ვშიმშილობ, ეგეც არის, ანუ რაღაც აბსურდული ბრალდებით გამომკეტეს აქ და თავის დასაცავი სიტყვის უფლებაც არ მაქვს. მეორე ასევე ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ვშიმშილობ, არის ის, რომ ჩემს ადვოკატს პოლიციელებს უგზავნიან და ანუ გამოდის, რომ ჩემს ადვოკატს ჩემი დაცვის უფლებას უზღუდავენ. ასევე არის მრავალი მიზეზი, მაგრამ ეხლა ამ ორს დავასახელებ და თან ამბობენ, რომ შენ საქმეს უნდა ეხებოდე შენი სიტყვაო. ჯერ პირველი წინადადებიდან როგორ საზღვრავ ჩემ საქმეს ეხება თუ არა და მეორე რაც მთავარია, კონკრეტულ ადგილზე დგომის გამო ვარ აქ და როცა ყვები თუ რატომ ვიდექი იმ ადგილას, რანაირად არ ეხება ჩემ საქმეს. ახლა გადავალ ჩემ სიტყვაზე. მოდი პატარა იგავით დავიწყებ. ასობით ლომთევზა იწვა ზღვის სანაპიროზე. მონადირე მივიდა და დაიწყო მათი დახოცვა. სათითაოდ უხეთქავდა კომბლით თავებს. ბატონო რევაზ, იგავების მოყოლის ადგილი იგავებით უკავშირებ ალეგორიულად ხსნის ბატონო მოსამართლე, კანონით არ არის აკრძალული. ერთი წუთით ეხლა. ფაქტობრივ გარემოებთან დაკავშირებით. ფაქტობრივ გარემოებას ვხსნი თუ რატო ვიდექი იმ ადგილას. იგავების და სათითაოდ უხეთქავდა კომბლით თავებს. ეს ერთიანი ძალებით მარტივად გადათელავდნენ ლომთევზები ამ მონადირეს, მაგრამ მოძრავად იწვნენ. თითოეული მათგანი ხედავდა თუ როგორ კლავდნენ მის მეზობელს, მაგრამ ამბობდნენ რა მოხდა მაინც მეზობელსა ჰკლავსო. საბოლოოდ მონადირემ ყველა ლომთევზა დახოცა. ბატონო მივცეთ სამი წუთი, ბრალდებული არის. 6 დღე იმიტომ იშიმშილა, რომ სიტყვას არ აცდის არც ერთი მოსამართლე. იგავების თქვენ არ მაცდით? სიტყვასთან რა შუაში? ასრულებს და ნახავთ, რომ საქმესთან ადამიანმა ხო აუცილებელი არ არის, რომ ზუსტად დაღეჭოს სათქმელი, ზოგჯერ ალეგორიულად უნდა გამოიტანო იმის აზრი, ხო? ასრულეთ, ხო? ეს კონკრეტული იგავი დავასრულე, მაგრამ სიტყვა არა. პროკურორების სიტყვიდან რამოდენიმე სიტყვა მომხვდა ყურში, ეს იყო სამართალდამცავი, ორგანიზება და ჯგუფური და ჩავშლი ახლა სათითაოდ ამ სიტყვებს. ანუ ასე ახსენეს, რომ სამართალდამცავებს არ ემორჩილებოდნენ და შეურაცხყოფას აყენებდნენო და წინააღმდეგობას უწევდნენო. ჯერ ერთი საიდან უნდა მიხვდეს ადამიანმა, ასე უბრალო ადამიანმა, რომ ის კონკრეტული პიროვნება არის სამართალდამცავი, რომელიც ნიღაბს არის ამოფარებული, თავზე ჩაფხუტი აფარია და შავებით არის შემოსილი, არანაირი გამოსარჩევი არ აქვს სამართალდამცავისგან. თან 7 ასეთი ადამიანი, როცა ხედავ, რომ 7 ასეთი ადამიანი ერთ სურთ ყამს, წაქცეული ადამიანები ბურთაობენ, ასისხლიანებენ და თან მოროდიორობენ, პარავენ ტელეფონებს და სხვადასხვა ნივთებს. ანუ ეს არის სამართალდამცავის თვისებები? ჩემთვის ასე არ უსწავლებია და მე ასეთ ადამიანს სამართალდამცავს ვერ უწოდებ და ვერც ვხედავ, რომ სამართალდამცავია. მოროდიორს უწოდებენ ადამიანს, რომელიც ომის დროს მოკლულებს ან დაჭრილებს პარავს სხვადასხვა ნივთებს ტანსაცმლიდან. ანუ ადამიანები, რომლებიც ნიღაბს არიან ამოფარებული, მოროდიორობენ და ცემენ ისეთ ადამიანებს, რომლებიც წინააღმდეგობას არ უწევენ, სამართალდამცავი ვერ იქნება. ახლა რაც შეეხება სიტყვა ჯგუფურს. ანუ ორი თვე იმის გამო მოგთხოვეს პროკურორებმა გადავადება, რომ რაღაც არგუმენტი მაინც ეპოვათ და ისევ იგივე გაიმეორეს. ერთი მინი მტკიცებულებაც არ არის იმის, რომ ჩვენ რაიმე დაჯგუფება ვართ და ერთმანეთთან კავშირი გვაქვს. ისევ ზუსტად იგივე განაცხადეს. თან ჯგუფური ერთადერთი თქვეს, რომ ჯგუფური იმიტოა, რომ ერთ კონკრეტულ ადგილზე ერთ და იგივე ქმედებას ახორციელებდნენო. ანუ რანაირი არგუმენტია ეს? მაგალითად ახლა მე რო ავდგეთ მე და ეს ორი პროკურორი და ერთად წყალი დავლიოთ აქ, ერთი დაჯგუფება ვართ? რა შუაშია ერთმანეთთან. და ასევე გვედავებიან არა აკრძალული ყველასთვის ხელმისაწვდომი ნივთის ჰაერში აგდებას. ეს შეიძლება იყოს ბოთლი, ქაღალდი და ასე შემდეგ. და ამის გამო 4 და 6 წელი ხო აბსურდული და სისულელეა. აი მაგალითად წარმოიდგინეთ ბავშვობაში სკოლაში მილებით, კალმის მილებით ერთმანეთს ფურცლებს ვესროდით ხოლმე და ამას თავში ვარტყამდით კლასელებს და ამის გამო რომ ვიღაცას 4 წელი მოეცა. თან მანდ უფრო რელევანტური იქნებოდა 4 წლის მიცემა, იმიტომ რომ მან დაზარალებული მაინც გამოჩნდებოდა, ვიღაცას მოხვდებოდა ის და თან დამიზნებით ესროდი. და აქ. საგნის ჰაერში აგდების გამო, როდესაც არც დაზარალებული ჩანს და არც ვინმეს მიყენებია ზიანი, 4-დან 6 წლამდე გვაძლევენ. არსებობს ასეთი სპორტი, ბადროსტყორცნა ქვია. ანუ რა გამოდის, რომ ამ სპორტის ყველა მიმდევარი 4-4 წლით უნდა ჩასვან ციხეში? ამ ლოგიკით. და შეიძლება, ანუ ეს ბადროსტყორცნა მაინც ოლიმპიური სახეობაა და შეიძლება სვამენ კიდეც 4 წლით და მერე ოლიმპიადებისთვის უშვებენ 4 წლის მერე. და კიდე ორგანიზებაო. თუ რაღაცა დაჯგუფებაო, ორგანიზატორიც უნდა ჰყავდეს, ხო? თან როცა მე დამიჭირეს, თვითონ ეს პოლიციელები მაძალებდნენ, რომ სხვადასხვა გვარის მეუბნებოდნენ, რომ არა ეს დასახელე, არა ეს ორგანიზატორა და ანაირად უნდა დამასახელებია, რომ როცა არ არსებობს. თუ მაინც და მაინც კაი დავასახელებ ორგანიზატორს და რავი თუ გსურთ დაიჭირეთ. ეს არის ირაკლი კობახიძე. მე პირადად ირაკლი კობახიძის სიტყვის მერე გამოვედი იმ კონკრეტულ ადგილას, როდესაც განაცხადა, რომ ევროკავშირთან მოლაპარაკებებს 2028 წლამდე ვწყვეტო. აი ეს იყო ჩემი თავის ორგანიზატორი. ასევე ხორციელდება რაღაც დაშინებები და შანტაჟები დაკავებულ პოლიტპატიმრების მიმართ, რომ რაღაცა არარსებული, რაც არ ჩაგვიდენია აღიარონ და შეუმცირებენ წლებს, მაგრამ აზრი არ აქვს ამის მცდელობას, იმიტომ რომ ვერ დაგვაშინებთ, ამით ვერ დაგვაშინებთ, იმიტომ რომ აი როგორ განწყობაზე ვართ გეტყვით ახლა. ბერგმანს აქვს ერთი ასეთი ფილმი, მეშვიდე ბეჭედი ქვია. თვითონ ფილმის სიუჟეტი შეიძლება მოსაწყენია, მაგრამ იქ არის ერთი ისეთი კითხვა, რომელიც ლაიტმოტივად გასდევს მთელ ფილმს. ფილმი არის ერთ მამაკაცზე, რომელიც მთელი ცხოვრება ფულის გამო იბრძვის და ხმალს იქნევს. ერთხელაც მასთან ეშმაკი მივა და შესთავაზებს, რომ ჭადრაკი ვითამაშოთო და თუ მოგიგე 5 წლის მერე მოგაკითხავ, თუ მე მოვიგე, ახლავე წაგიყვან. ბატონო რევაზ, თქვენ განწყობებთან დაკავშირებით სასამართლო პროცესზე არ უნდა ისაუბროთ, უნდა ისაუბროთ აღკვეთის ღონისძიების საკითხთან დაკავშირებით. მაგასთან დაკავშირებით ვსაუბრობ. თან პარალელის გავლება და განწყობა არაფერ შუაში არ არის. რატო არ მასდით საუბარს? ჯერ დავასრულე, რომ დააკავშიროთ რაღაცეები ერთმანეთთან. ვცდებით იმ ფაქტობრივ გარემოებებს, რაზეც მიდის განკრება. არ ვცდები. ფაქტობრივი გარემოებებს ამცდარი იყვნენ პროკურორები, მე კი არა, არაფერი არ მეხებოდა მე. არ დავასრულო საუბარი? აი ფილმებთან და განწყობებთან დაკავშირებით არა და ფილმებთან განწყობა რა შუაშია? ჩემი დამოკიდებულება არ უნდა ვთქვა, ან იმ ადგილას რატომ ვიყავი, ან როგორ განწყობაზე ვარ. როგორ განწყობაზე ხარ? ფილმები და წიგნები არ მოგწონთ და თავის სათქმელს ბატონო მოსამართლე ალეგორიულად გადმოსცემს და ალბათ რამოდენიმე წუთი ან წამი დასჩა და 15 წუთი ხომ მაქვს დრო? კი. არ მაქვს? გაქვს. 5 წლის მერე დაბრუნდება ეშმაკი და ეკითხება და გადავადებამ რამე მოგცაო? დაფიქრდება ეს მამაკაცი და მიხვდება, რომ მართლა არაფერი მიუცია ამ 5 წლიან გადავადებას მისთვის. არაფერი მომხდარა ამ 5 წელში ისეთი, რისთვისაც ღირდა ცხოვრება. რაზეც იტყობდა მადლობა, რომ ეს 5 წელი მომეციო, რის გამოც მას გაიხსენებდნენ სხვები. მეც გარეთ ყოფნისა ხშირად მიფიქრია ამაზე. შარშან მოკვდებოდი იმის წინ თუ ახლა აზრი ქონდა რაიმეს და ყოველთვის უარყოფითი იყო პასუხი 6 დეკემბრამდე. 6 დეკემბრამდე, ანუ ჩემი დაჭერის დღემდე. მას შემდეგ რაც დამიჭირეს, ვინმემ რომ კითხოს გადავადებამ რამე მოგცაო, აუცილებლად კის უპასუხებ, იმიტომ რომ მთლიანად შეიცვალა ჩემი ცხოვრება და ჩემი ცხოვრება მარტო იმ სამი თვის გამო ღირს, რა პერიოდიც აქ გავატარე. აქამდე სულ ვფიქრობდი, რომ ცხოვრება უაზრო იყო, მაგრამ ახლა აზრს ხედავ ცხოვრებაში. ახლა შეგრძნება მაქვს, რომ რაღაც ვალი, რომელიც დაბადებიდან მქონდა, გარკვეულწილად მოვიხადე ქვეყნის და ხალხის წინაშე და გაჩერებას არ ვაპირებ. ბრძოლა ახლა იწყება. და მინდა მადლობა გადაუხადო რუსის მიერ დამონებულ ქვეყნის მტრებს, რომლებმაც აქ გამომკეტეს, რათა ცხოვრების აზრი დამანახეს. და მათ გამოა, რომ ეშმაკთან ჭადრაკის პარტიაში მოგებულ წლებს ფუჭად არ ჩაუვლია. ჩვენ ყველა ასეთ განწყობაზე ვარ აქ, ამიტომ არანაირი დაშინება და შანტაჟი ჩვენთან არ გაჭრის. თან შემოგვხედეთ, აბა რაიმე დანაშაული რო გქონდეს, ასეთი თავდაჯერებულები, ასეთი დამუხტულები ვიქნებოდით ყოველ ჯერზე. ერთი ანდაზა აქვთ, თუ არ ვცდები მექსიკელებს, შინაარსი ჟღერს დაახლოებით ასე. მათ ეგონათ რომ დაგვმარხეს, მაგრამ არ იცოდნენ რომ სინამდვილეში დაგვთესეს და ახალი ნაყოფის აღმოცენება შეუწყვეს ხელიო. ზუსტად ასეა ჩვენი მდგომარეობაც. უნდათ ციხეში ჩაყრით დავეშინებინეთ, მაგრამ საბოლოოდ გამოვიდა რომ ამით პირიქით ბრძოლის ჟინი და მუხტი უფრო მოგვიმატეს. ეს აღკვეთის ღონისძიებასთან არის კავშირში, ბატონო? რა თქმა უნდა. რა კავშირია? ბოლოს დააკავშირებთ თქვენ. სერიალი ახსენეს ტიფლისი და იქ ერთ-ერთი პერსონაჟი ასეთ რაღაცას ამბობს. ბატონო რევაზ, ან რატო არ მაცდით საუბარს? ერთი წუთით, იმიტომ რომ ვცდებით საქმის ფაქტობრივ. რანაირად ვცდებით საქმის გარემოებებს? იგივე კაი პროკურორი ისევ იგივეს ხო არ გავიმეორებთ, აბა რაც წინა სასამართლოზე ვთქვით. ერთი წუთით. ადამიანი ინდივიდუალურია და ყოველ ახალ ჯერზე ახალი აზრი აქვს, ხო? ვიქნები გამოვიყენო კანონით გათვალისწინებული ღონისძიებები. ამიტომ და ჩემთან რა შუაშია ეგ? ან თქვენთან არის შუაში, თქვენზეც ვრცელდება წესრიგის დაცვის ვალდებულება. ბატონო ერეკლე, შეიძლება განცხადების უფლებით ვისაუბროთ? არა, ჯერ არ შეიძლება. რამე კონკრეტული წესები არსებობს, რაზეც არ უნდა ვისაუბრო, რამე კონკრეტული სიტყვა, რაც არ უნდა ვთქვა, თუ ვერ ხვდები, ვერ მივხვდი რას. ანუ სიტყვა სერიალი არ უნდა ვახსენო? საქმის გარემოებების ირგვლივ უნდა ისაუბროთ და არა სხვა საკითხებზე. და საქმის გარემოებების თან და საქმის გარემოებების მერე ვსაუბრობ ამაზე თორე. აქ რო არ ვიყო და ეს საქმე არ მომხდარიყო. უსმენთ უკვე ამ ადამიანს, თუმცა საქმის გარემოებების ირგვლივ ნაკლებად საუბრობ. ბატონო მოსამართლე, სანამ არ დაასრულებს, მანამდე ხო არ გვეცოდინება და ხო და არ მგონია იმდენად ცოტა დრო აქვს მიცემული, რომ რამოდენიმე წუთი რომ მოусმინოთ, რაიმე შეიცვლება და ქართული სამართლის სისტემა ამით დაემხობა, ბატონო მოსამართლე. თავი შეიკავეთ ახლა ქართული სამართლის სისტემაზე ესეთი საუბრებისგან. არ მგონია დაემხობათ. თქვენთვის ვიაჯობებს. ბატონ რევაზ, ან ფაქტობრივ გარემოებებთან დაკავშირებით ისაუბრეთ, ან შეწყვიტეთ. ყველაფერი რასაც ვსაუბრობ ეხება საქმეს და არაფერს საქმის გარდა. გავაგრძელო? ან ფაქტობრივ გარემოებები. ანუ რამე კონკრეტული სიტყვა რაც არ უნდა ვთქვა, ვერ მივხვდი რას მეუბნებით. კონკრეტული სიტყვა რო არ უნდა ვთქვა? გაგებად გეუბნებით. რაც ფილმების მიმოხილვები არ არის საჭირო. მიმოხილვა რა შუაშია, როდესაც რაღაც ფილმში მომხდარი ამბავი ზუსტად ჩვენ გვეხება და იგივე ხდება რეალობაში ეს ფილმი ფილმთან არის კავშირში აუცილებლად? ბრძანეთ საქმის გარემოებების ირგვლივ. აი ბოლოს მაშინ დავით აღმაშენებლის სიტყვებით დავასრულებ. დავით აღმაშენებელმა ასეთი წერილი გაუგზავნა დამპყრობელ სელჩუკებს, როდესაც ხარკი მოგთხოვეს. ერთი წინადადებაა და პატარა. ამიერიდან ჩვენ არავის ვეყმობით გარდა თვინიერ დამბადებლისა. გავიმარჯვებ სახელოვნად. მადლობა.